მიზეზი შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის ის, რომ გუნდებს უკვე გარკვეულ მიმდინარე სეზონს ტელეს ჯორჯიანსი გავიდა ფუცალის ლიგის მიმდინარე სეზონი, რომელმაც არაერთი კარგი სანახაობრივი თამაში დაგვამახსოვრა თავი და აქ არის შანსი გავიდეს გოლი და თეიმურაზ ზექიზაშვილი ახერხებს გოლის გატანას 1-0 PSP დაწინაურდა. Cina epizodul ce kiza shuli cu ahlo, si mastan romangari și gaexna, da ahlo am epizod ce am șete ușem de pespes, mesame numer ma, am iska ca teba muahirha. Apa na zis gada se ma akcia ma golat da irtit nuli. Irueli goli gavida gaexna, se Chai trais gada se ma da coplata de sa cu șasi. Dar tma, orit nuli, pspsp cu orburti a dis hobit da cina urda. Ძალიან კარგად ითამაშა კოპლატაძემ და საბოლოო თავადვე დააგვირგვინა ეს ეპიზოდი გატანილი გოლით. 2-0 უკვე დამაჯერ PSP-ს უპირატესობა. კოპლატაძემ დაარტყა და კუთხო. Კარგი იყო ზუნტუროვი აქ, ჩიკაშვილიც კარგი იყო, ართვა მეტოქეს ბურთი და ნახოთ ელას ჯორჯიანსის კონტრშეტევა რამდენად კარგი გამოვა. გაბრიჩიცის დარტყმა, ის დარტყმა 2-1 შემცირდა ანგარიშის სხვაობა და ჩიკაშვილმა გაიტანა თავისი 19 გოლი მიმდინარე სეზონში. Კიდევ ერთხელ ეპიზოდი განმეორებით. ჩიკაშვილი მხოლოდ Paraișul de pe. Bale, gai marteba mekin el nela darem știu